მადლობა. თქვენ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემებს შეეხეთ. ამიტომ მე ცალ-ცალკე განვიხილავ მათ. ეს თემები გარკვეულწილად ერთმანეთთან გადაჯაჭვულია, მაგრამ მაინც განსხვავებულია და ერთმანეთსგან დამოუკიდებელია. პირველი და უმთავრესი, საქართველოს ეკლესიის როლი და ადგილი ქართული საზოგადოების განვითარებაში, ქართველი ერის განვითარებაში, ბოლომდე ჩვენ არ აგვაქვს გაცნობიერებული. სამწუხაროდ, რატომღაც ისე მივიჩნიეთ საბჭოთა მემკვიდრეობიდან გამომდინარე, რომ აქცენტი გადავიტანეთ არა სიღრმისეულ ინსტიტუციონალურ თემებზე, არამედ ემოციურ პიროვნულ ბმებზე და აი აქ ამ ჩვენი ამ შეცდომით ისარგებლეს და ბუნებრივია გარკვეულწილად გადაიდო როგორც სახელმწიფოებრივი, ასევე ეკლესიის ინსტიტუციონალური განვითარება. თუმცა რადგანაც ეკლესიას ყავდა ისეთი პერსონა, რომელიც მისი უწმინდესობა გახლდათ, ეკლესია მაინც განვითარდა. მისმა უწმინდესობამ თავისი ბეჭებით აიღო მთელი ეს სიმტკიცე და ჩვენ ვხედავთ, შეგვიძლია შევადაროთ, პირადად მე შემიძლია შევადარო, იმიტომ რომ შეიძლება ახალგაზრდობისთვის ის მოცემულობა, რასაც უყურებენ, მაგრამ მათ ვერც ალბათ წარმოუდგენია თუ რა იყო თუნდაც 50 წლის წინ, როცა მისი უწმინდესობა აღსახლდა, როცა თბილისში თავიდან ბოლომდე ქართული მხოლოდ ერთადერთი ტაძარი იყო სიონის ტაძარი. მრევლი არ იყო, ქართველი მრევლი თბილისში არ იყო, ძალიან ქაშვეთში იყო კიდევ ზედა-ქვედა, რადგანაც არის ზევით ქართველები, დანარჩენ ეკლესიებში აი კანტი-კუნდა თუ ნახავდით ქართველებს და მე დიდუბის ეკლესიის გვერდით მაცხოვრებელი ადამიანი, ბუნებრივია დავდიოდი სიონში, იმიტომ რომ იქ იყო ქართული მრევლი. მე ძალიან საინტერესო ხალხი იყო სხვა ტაძრებში, ალექსანდრე ნეველში მაგალითად იყო ბწყინვალე მოძღვრები, ჯერ მარტო მამა ვიტალი სიდორენკო ადღირს, მამა ანდრონიკე, მეუფე მაჟუგა, ზინობი ბოდიშით და ჩვენ ძალიან გვსიამოვნებდა მათთან ურთიერთობა, მაგრამ როგორც ასეთი ქართული სული მაინც სიონში უფრო მეტად იგრძნობოდა. სხვადასხვა მართლმადიდებლობას ეს ხო აქვს, რომ შენს ენაზე უნდა რა თქმა უნდა, მართლმადიდებლობა ეს არ არის ერთიანი ცენტრალიზებული, ასე ვთქვათ, სხეული, ეს არის დოგმებში, ღირებულებებში იდენტობა, დანარჩენი ავტონომიურობა და ეს იგრძნობოდა. კიდევ მეორე მიუხედავად იმისა, რომ მამა ვიტალის მოწოდებები, რომ მადლი საქართველოს რუსებს მიმართავდა, თავის მრადი საქართველოშია, მადლი მის უწმინდესობასთან არის, რომ იყავით საქართველოს ეკლესიის შვილები, როდესაც ზოგიერთი მათგანმა დააპირა წასვლა საქართველოდან, არ წახვიდეთ, ეს არის ქრისტიანობა, თუ გინდათ აქ არის ქრისტიანობა. მიუხედავად ამისა, აი განსხვავდებოდა ეს მრევლი ერთმანეთისაგან და დღეს ვხედავთ ჩვენ ამ მოცემულობას, სულ სხვა არის, ეს ყველაფერი მისი უწმინდესობის დამსახურება. როდესაც ის აღსახლდა, იყო 4 ხანში შესული ეპისკოპოსი. ერთია და ერთი ეპისკოპოსი, ყველა მისის კერატიშვილის მდგომარეობა, შემდეგ აღმოჩნდა პენიტენციალურ სისტემაში და ერთი ეპისკოპოსი თავისი ფსიქიური მდგომარეობიდან გამომდინარე გავიდა საერთოდ ეკლესიიდან და შემდეგ ის ადამიანი შეიძლება საზოგადოებას ახსოვდეს აი სტალინის, ჩერჩილის და რუზველტის ხატით რო დადიოდა. აი ის ადამიანი. აი ასე არ იყო კადრები რა, არ იყო კადრები, 40-50 სასულიერო პირი და ასე შემდეგ. ტაძრები არ იყო, ახლა შეიძლება ეს არ იცოდეს ახალგაზრდობამ, ტაძრის გასახსნელად აუცილებელი იყო 20 კაცის ხელმოწერა კანონმდებლობის მიხედვით. იქნებოდა 20 და ეს 20 ითხოვდა, რომ გამიხსენით ტაძარი. ტაძრების უმეტესობა საბჭოთა დროს. ტაძრების უმეტესობა დაიკეტა იმიტომ, რომ ეს 20 არ არსებობდა. ან დახვრიტეს, ან გააციმბირეს, ან დააშინეს და ეს არ არსებობდა. აი ჩვენმა ახალი თაობის მისვლამ ეკლესიაში განაპირობა, რომ დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა და მრავალ ტაძარში, მეტეხის ტაძარში იქნებოდა, აბანო იყო ნაზალადევის ტაძარში, დღეს ივერის ღვთისმშობლის ტაძარი რომ არის, სახელოსნო, ანჩისხატში სახელოსნო იყო, ცეხს რო უძახით ზედა ბეთლემში და ასე შემდეგ და როცა გაჩნდა მრევლი, ესე ქართული სული დავანდა ყველა ამ ტაძარში და მისი უწინდედოების სწორმა პოლიტიკამ, თანმიმდევრულმა პოლიტიკამ, ყოველგვარი ხმაურის გარეშე პოლიტიკამ და მუშტების ცემის გარეშე ნელ-ნელა გააკეთა ისე, რომ ქართველი ადამიანები დაუბრუნა ეკლესიას და შეიძლება ის თავის დროზე დიდი კამათი იყო ანტონ პირველთან მიმართებაში, პატრიარქ ანტონ პირველთან მიმართებაში, რუსული სახე მისაო, რუსული ფიზიონომია მისაო ქართულ ეკლესიასო. და ხო საუბრობდნენ ამაზე, აი მისმა უწინდესობამ ილია მეორემ, აი ქართული სახე დაუბრუნა, ქართული ფიზიონომია დაუბრუნა საქართველოს ეკლესიას და ჭეშმარიტი ეროვნული ინსტიტუციად აქცია ის და შედეგიც ჩვენ ნახეთ. და ღმერთმაც რო დრო მისცა რა. ღმერთმა მისცა დრო, იმიტომ რომ ეს დრო ჭირდებოდა მას. ეს მას ჭირდებოდა ეს დრო და მაქსიმალურად გამოიყენა ეს დრო. აი მაქსიმალურად ბოლო წამამდე მაქსიმალურად გამოიყენა ეს დრო და თურმე აღმოჩნდა რომ შესაძლებელია ქართველი. ჩვენ ხო წარმოდგენა გვაქვს ჩვენ თავზე. ვიცით როგორები ვართ. ქართველი 12 საათი რიგში დგას. არ ბუზღუნებს, არ კივის, არ თურმე შესაძლებელია რა. გააჩნია რა რიგში დგას, რისთვის დგას, ვის მიმართ გამოხატავს პატივისცემას. ალბათ ასეთები ვიქნები ჩვენ, თუ ჩვენი სახელმწიფო იქნება იმავე ავტორიტეტის მატარებელი, როგორც ქართული ეკლესიაა მატარებელი. ინსტიტუცია ჩვენ ერთადერთი გვაქვს, ეს არის ეკლესია. ეს არის ეკლესია, სწორედ. მყარი ინსტიტუცია. ეს არის ეკლესია და მოამზადა მან, აი კიდევ ერთი რაზეც მინდა მე ხაზგასმით თქვა, რომ აი ამ ხნის განმავლობაში ღმერთმა დრო მისცა თქვენ სწორად ბზანეთ და ეს დრო მაქსიმალურად გამოიყენა და მოამზადა მემკვიდრეებიც. აი ნახეთ, აი თუ კი აქვს ჩვენ სახელმწიფოში წადი ჯოს ცვლილებები გვაქვს, იქ ჯანსაღად ეს პროცესი წავიდა, მოვიდა, დაალაგა, შეისწავლა ყველაფერი ნიუანსურად და აი 7 მდგრადი ეკლესია დატოვა, რყევების გარეშე დატოვა. დღეს ყველასთვის გასაგებია და ამ დალაგებას, რო ვთქვათ ასე უხეში ტერმინი, პოლიტიკური ტერმინი რო გამოვიყენოთ, ბეჭედი დაუსვა მისმა დასაფლავებამ და დღეს ნებისმიერი ჩვენგანის ვინც არ უნდა იყოს, ნაბიჯით განდგომა, ეს იმას ნიშნავს, რომ თავს დაიყენებს ეკლესიის გარეთ. აი ისნერად შეკრა, აი თავისი სიკვდილი, როგორც თავის დროზე მაცხოვარმა, ვთქვათ, დიდმა ჩვენმა წინაპრებმა თავისი სიკვდილით შეკრეს ერი. აი ასე. ქეთევან დედოფალმა ხო ამისი ყველაზე თვალსაჩინო. ქეთევან დედოფალმა თავის სიკვდილით, უბრალოდ აქ ერთ რამეშია განსხვავება რა, თუ ის აწამეს სიკვდილის წინ, ეს ცხოვრება ეწამებოდა და შვიდა წყნარად, როგორც სანთელი დაიღვენთა. დაიღვენთა ისე თუ ილია ჭავჭავაძე შუბლი გაუხრიტეს, არანაკლები ტალახი ესროლეს მის უწმინდესობას, მაგრამ უფალმა ინება, რომ ის ამ ფორმით წამდგარიყო მის წინაშე და დატოვა მდგრადი ეკლესია, რომ თითოეული ჩვენგანი, უბრალოდ წარმოიდგინეთ თქვენ, რომ მას ეს ნაბიჯები არ გადაედგა, დღეს რა ამბავი იქნებოდა არაკეთილმოსურნეების მხრიდან ატეხილი, აი მდგრადი მემკვიდრეობა დატოვა და ნუ დღეს ალბათ ყველა ჩვენგანმა უნდა ეცადოს, რომ აი ამ მემკვიდრეობას და ამ მდგრადობას ოდნავ მაინც რამე საფრთხე არ შეექმნეს. ამიტომ ეს ერთი თემა. მეორე თემაა, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, იდეოლოგიური საკითხები. აი აქ ჩვენ ქართული თვითონ აი თქვენ სწორად ბრძანეთ საზოგადოება. ტერმინი თავის დროზე ილია ჭავჭავაძემ დასვა ეს შეკითხვა. ეს საზოგადოება რა არისო? ძალიან კარგი წერილი აქვს. ამ სიტყვის ხმარებასთან დაკავშირებით და აი ვინც აკვირდებოდა ეროვნულ მოძრაობას, ეს სიტყვა მანდამაინც დიდად გამოყენებული არ იყო, ძირითადი აქცენტი იყო ერი, იმიტომ ეს არის კრებული ადამიანთა, სადაც გათვალისწინებულია როგორც წასულთა, ისე აწყობთა და ისე მომავალთა ინტერესი. ეს არის ერი, მუდმივ მოქმედი, ყველაზე მაკრო სოციალური ჯგუფი, რაც შეიძლება არსებობდეს მსოფლიოში. ერი ამავდროულად არის კაცობრიობის პარტნიორი, ქართველი ერი, ქართული ნაციონალიზმი არასოდეს არ ყოფილა, რომ აი მე მაგარი ვარ და სხვები არავინ. არა, ქართული ნაციონალიზმი არის მე ვარ, ჩემი თვითყოფადობით და ჩემი ეროვნული კულტურის განვითარებით მე ჩემი წვლილი შემაქვს მსოფლიო კულტურის საგანძურში და ამ კულტურის, ამ ღირებულებათა სისტემის განადგურება გააღარიბებს მსოფლიო ცივილიზაციას. ამიტომ, როდესაც ქართველმა კაცმა საკუთარი თავი და მსოფლიო ცივილიზაციის წევრობა გაიგივა ერთმანეთთან, იქ ყოველგვარი ეს მდაბალი ნაციონალიზმი მოსპო მთლიანად რა, მოსპო შოვინიზმი და ელემენტარულად რა არის ქართული ნაციონალიზმი? ეს არის განცდა ქართველებისა, რომ მე მინდა ჩემი სახლი მოვაწყო ჩემი გემოვნების მიხედვით, ჩემი ღირებულებების მიხედვით. მაგრამ ჩვენ საბჭოთა რუსულ შოვინიზმზე გაზრდილები საბჭოთა ნაციონალიზმის გარკვეული გამოვლინებების გვაქვს და რა არის საბჭოთა ნაციონალიზმი? მე შემჯობი ვარ. აი ეს არის ქართული ნაციონალიზმი, საბჭოთა ნაციონალიზმი, იქ ანეკდოტები ჩუჩმეკზე, იქ ჩუქჩაზე, იმაზე, ამაზე და ასე შემდეგ, მეზობლებზე უპირველეს ყოვლისა, რომ მე შემჯობი ვარ. აი მისმა უწმინდესობამ ყველაფერი გააკეთა, რომ ეს ქართული ნაციონალიზმი განვითარებულიყო და არა საბჭოთა მდაბალი ნაციონალიზმი, რომელიც ცხოველებს შეიძლება ქონდეს მხოლოდ, რომელიც ჯუნგლის კანონში მოქმედებს და ერთადერთი გამართლება ძალა, რომ ვისაც ძალა აქვს ჯუნგლის კანონში ის არის და რომ მე სხვაზე უკეთესი ვარ და დღემდე ეს ჩვენ მოყვება რა, თქვა ბოლომდე ვერ დავიცალეთ ამისაგან. და რო დაუბრუნდეთ. სხვადასხვა აი ახლანდელი შეძახილებიც რაც არის ხო ეს ევროპაში, მე რაც როგორ შეიძლება ვერ ჩვდე ევროპას თავისი არსობრივი გაგებით და კლასიკური გაგებით, ეს გათქვეფა არც სამყაროს არ უყვარს. თუ შენ ისეთი იქნები, როგორიც არის უკვე, მაშინ რა საჭირო ხარ შენ აღარ ხარ საჭირო. იკარგება. აი იკარგება ამ იდეოლოგიურ ბრძოლაში, ამ იდეოლოგიურ სახე ეკარგება. სახე ეკარგება, ჩამოყალიბებული სახე, რომელიც მას აქვს. თუ კი ახლა ჩემთვის არაფერთ არ განსხვავდება ფრანგი, შვედი, მოზამბიკელი და იტალიელი და ასე შემდეგ. ხო, საინტერესო არ არიან. ისე როგორც ჩვენ არ ვიქნებით მათთვის საინტერესო. მაგრამ აქ დგება ყოველთვის იყო, მაგრამ ამ პერიოდში ძალიან აქტუალურია ეს იდეოლოგიური დაპირისპირებები. ჩვენ ქართულმა საზოგადოებისთვის სიღრმისეულად აი მეც ინსტინქტით საზოგადოებას კი არა ეს ძალიან მე თუ არ დავფიქრდი მეც ვხმარობ ამ საზოგადოებას არა და ნუ აუშვათ იმ წლებში არასოდეს ჩემს ლექსიკაში ეს არ იყო საზოგადოება გამოხატავდა მცირე ჯგუფს მიკრო ჯგუფს დაუშვათ სპორტული საზოგადოება, კი ბატონო. აი დაუშვათ სარეგბო თემი, აკადემიური საზოგადოება, კი ბატონო, ეს შეიძლება, როცა მთლიანი ერზია საუბარი და აქ კიდევ ერთი მომენტია პასუხისგებლობაზე, რადგანაც ამ სიტყვის მნიშვნელობა ცოტა გაგვიგრძელდა, მაგრამ მაინც მინდა თქვა პასუხისგებლობა. როცა ვამბობთ, რომ მე ვარ ერის შვილი, მე ვგრძნობ იმ პასუხისგებლობას, რაც 100 წლის შემდეგ წინ და შემდეგაც მე მეკისრება და როცა ვარ საზოგადოების წევრი, არა, მე მხოლოდ დღევანდელზე ვარ პასუხისმგებელი. მე ამ საზოგადოებაში, აი ახლა რო ვარ, მე და თქვენ, აი ამ სტუდიაში მყოფი საზოგადოება ვართ. ჩვენ შეგვიძლია რომ გადაცემის ბოლოს რაღაცა ავაყირავოთ პირობითად რა, მაგი და ჩვენ არ გვაინტერესებს მერე ვინ შემოვა. მაგრამ თუ პასუხისმგებლობის გზნობა გვაქვს, ვიზრუნებთ იმაზე, რომ ჩვენ შემდგომაც რო შემოვლენ, იმიტომ საზოგადოება ჭირდება ინფორმირება და აქედან გამომდინარე ბუნებრივია პასუხისმგებლობა მეტია. აი ეს იდეოლოგიური დაპირისპირება, რომელიც იყო დაუშვათ მე-20 საუკუნის დასაწყისში. მე-20 საუკუნის დასაწყისში რომ მსოფლიო სოციალიზმმა წალეკა. და აი ჩვენი პარტიის წარმომადგენლები თვითონ აი თავიანთ მოგონებებში როგორც იხსენებენ, იმდენად იყო თბილისი ამ სოციალისტებით გაჯერებულიო, რომ პროვინციებში მივდიოდით, სადაც ჯერ კიდევ სუფევდა ქართული სული, რომ იქიდან დაგვეწყო ჩვენი საქმიანობა. სხვადასხვა საქართველო ასე მოწყობილი ქვეყანა არის, სწორედაც რომ პროვინციები, ანუ რეგიონები ასაზრდოებენ თბილისს და სწორედ თბილისის დანიშნულება როგორც დედაქალაქის არის ის, რომ კუთხურობისგან იცლება შემდეგ. ეს სხვათა შორის არა მარტო ქართულია. ეს მთელ მსოფლიოში ასე ყველგან ასეა. სოფელი მუდმივად არის კონსერვატორი. და ის არის წყარო, ჯანსაღი. ქალაქში როგორც ახლა ჩამოდის სხვადასხვა ნაკადულები და ერთიან კალაპოტს ქმნიან, ეს ყველგან ასეა, ამერიკიდან დაწყებული, პოლონეთი დამთავრებული, ყველგან ასეა. აი იდეოლოგიური ტალღა, მემარცხენეობის იდეოლოგიური ტალღა, რომელიც წამოვიდა, მაშინ აი რაოდენ პარადოქსალურიც არ უნდა იყოს, ამას შალვა ამირეჯიბი წერდა მაგალითად, რომ კოლონიალურ ქვეყანაშიო პირველი პარტია სოციალური ინტერესების დამკმაყოფილების გამო შეიქმნაო. ანუ ის კი არა რომ მოდი დამოუკიდებლობა, არამედ არა, სოციალ-დემოკრატია, ნუ კაი, სოციალ-დემოკრატიაში პიროვნები, ჯანსაღი პიროვნები მაინც იყვნენ განათლებული, რაღაცა ქვეყანაზე შეტკიოდა, ბედი უბრალოდ აი ამ სოციალიზმის ბურანში იყვნენ, მაგრამ შემდეგ უკვე ბოლშევიკებს, რომელიც აღარც ეს აინტერესდა, პირდაპირ დიქტატურაზე გადავიდნენ. და ესეც როგორი რამ არის, აი ჩვენ ხშირად აი ევროპას ვადარებთ, მაგალითად სოციალ-დემოკრატიამ თავისი დადებითი როლი ითამაშა მაგალითად პროტესტანტულ ქვეყნებში. სკანდინავიას რას უწუნებ რა, თავისთვის ვითარდება, კარგად არის, კმაყოფილი ყავს ხალხი. მაგრამ მართლმადიდებლურ ქვეყნებში განიცადა მუტაცია და მივიღეთ ბოლშევიზმი. სამხრეთის ქვეყნებს ვერ მოერგო და იტალია, ესპანეთი, საბერძნეთი ცოტა ძიმედ განვითარდა. ეს მემარცხენე. ჩვენ სამხრეთი ვართ, მაგრამ რაღაცა მოერგო მაინც ბოლშევიკებს. არა, ამ შემთხვევაში ბოლშევიკებს ყველგან ვერ მოერგო, რა გინდა რუსეთი აიღე და გინდა სხვაგან აიღე, მუტაცია განიცადა რა, მართლმადიდებლურ სულს ვერ მოერგო. აი ეს იდეები და მივიღეთ ბოლშევიზმი. შემდგომ პერიოდში ზუსტად ასევე ამ ქვეყნებში ვერ მოერგო, ნუ ახლა იდეოლოგია არ არის, მაგრამ აი ასაც დემოკრატიას რო უძახიან, ვერ მოერგო ის ფორმა, რომელიც იქ შეიძლება მუშაობდეს, აქ ვერ მოერგო ამას. იმიტომ რომ ის ფორმა მუშაობს ინსტიტუტების არსებობის შემთხვევაში. ჩვენთან როდესაც პერსონიფიცირებულია პოლიტიკა, ვერ იმუშავა. და აქედან გამომდინარე მივიღეთ ვთქვათ მუტანტი ფორმა. 60-იან წლებში ევროპა წალეკა მემარცხენეობის ამ ტალღამ და შესაბამისად ძალიან კარგად თანამშრომლობდა ერთმანეთთან საბჭოთა იდეოლოგიური მანქანა, ბოლშევიკების იდეოლოგიური მანქანა და მემარცხენე ინტელექტუალები მთელი მსოფლიოს. ძალიან კარგად თანამშრომლობდნენ. გვახსოვს ჩვენ ნებაყოფლობით საბჭოთა დაზვერვაზე მომუშავე უცხოელი ინტელექტუალები. როგორ არა გვახსოვს? ძალიან ბევრი და კულტურის წარმომადგენლების გვახსოვს. კულტურის წარმომადგენლები, ოქსფორდის ხუთეული, იქ ფრანკფურტის სკოლა მთლიანად ამაზე აგებული და მთელ მსოფლიოში ჯერ თავის დროზე ინტერნაციონალი, კომუნისტური ინტერნაციონალი იყო სტალინის ხელში იარაღი, შემდეგ ამან უკვე როცა არ იმუშავა, სულ სხვა მექანიზმები წამოვიდა და დეკოლონიზაციის იდეოლოგიის ქვეშ ძალიან ბევრი მემარცხენე წარმომადგენლები დასავლეთის სახელმწიფოებისა და საბჭოეთი ერთად თანამშრომლობდნენ და შედეგი მიიღეს. აი სუდანი მაგალითად. სუდანი, რომელიც ნუ ჩვეულებრივად ან აიღეს სამხრეთ აფრიკა. ესე იგი, კი იყვნენ კოლონიზაციის პირობებში, კი იყო იქ გარკვეული ძალადობა, მაგრამ აი ამ მემარცხენე ტალღის გადავლის შემდეგ მივიღეთ გაცილებით უარესი რეზულტატი, ვიდრე იყო მანამდე. რატომ? ბატონო კა, ძალიან დიდი საინტერესო ტენდენცია გამოიკვეთა ცნობის მოყარეობა და სხვის საქმეში ცხვირის ჩაყოფა საერთოდ ადამიანს ახასიათებს და ქართველებიც არ ვართ გამონაკლისი. აი საზოგადოების არც თუ მცირე ნაწილი შფოთავს და აი როგორ უნდა მოიქცეს სინოდი, ვინ უნდა აირჩიოს, რა არის მართებული, რა არ არის მართებული. ამ დროს ეხა ის მიდის მარხვა არის, ხო? და ჩვენ უნდა ვიზეიმოთ მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომა და ნაცვლად იმისა, რომ იმაზე ვიფიქროთ, როგორ ვიმარხულოთ, გულით ვიმარხულოთ, თვალით, ყურით და არა მხოლოდ კუჭით და ეს შევძლოთ, ჩვენ ვთქვათ, ვართ დაკავებული იმ ფაქტით, როგორ უნდა მოიქცეს სინოდი, ვასწავლით ჭკუას და პატრიარქი დაკრძალული არც იყო ეს გლოვა დასრულებული, როდესაც ისევ დაიწყო ტალახისა და ქვების როლა ეკლესიისადმი. მე წინა აზრს დავამთავრებ. კი ბატონო. და ეს ტენდენცია გრძელდება დღესაც. აი მაგალითად 60-იან წლებში ეს მემარცხენეობის ტალღა, რომელიც განვითარდა, დღემდე გრძელდება. მაგალითად, რო ავიღოთ 64 წელს დაიწყო პალესტინის თემაზე საბჭოთა კავშირმა, ვინც დღეს არის მაჰმუდ აბასი, პალესტინის ხელმძღვანელი, მისი სადოქტორო დისერტაციის ხელმძღვანელი იყო ყველასათვის და ჩვენთვის ძალიან კარგად ნაცნობი ევგენი პრიმაკოვი. პრიმაკოვი იყო, ეს არ ვიცოდი. დისერტაციის ხელმძღვანელი და დღეს ეს ტალღა აიტაცა ყველა მემარცხენე ჯგუფმა და დღეს აი რაღაცა პალესტინა ტერორისტული ორგანიზაცია, რომელიც მუდმივად მხოლოდ და მხოლოდ ამაზე იყო აგებული, იმიტომ რომ ასეთი შექმნა საბჭოთა უშიშროებამ, დღეს ფაქტობრივად არის ინტელექტუალური მხარდაჭერა სწორედ ამ მემარცხენე ჯგუფებისაგან. აი ეს პროცესი შემდეგ რეიგანის, ტეჩერის, კოლის შემდეგ ცოტა ამ პერიოდში ცოტა შენელდა და იმის გავლენას განვიცდით ეხლა ჩვენ ამ ეკლესიისადმი ქვების და ტალახის როლით. შენელდა და შემდეგ წამოვიდა მეორე ტალღა, კვლავ მემარცხენეების, ახლა სოციალ-დემოკრატი კლინტონი, სოციალისტი, რა ვიცი, პროგრამა რო წაიკითხოთ ობამასი, შეიძლება ვერ განსხვიოთ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის პროგრამისაგან და აი ახლა მეორე ტალღა, რომელიც მოდის, დაუშვათ ნიუ-იორკის მერი მამდამი, რომელიც არის, აი რაც საბჭოთა კავშირში იყო უფასო ეს, უფასო ის, ისა და ასე შემდეგ აი ამ ტალღაზე ზის. დღესაც მთელ მსოფლიოში ჯანსაღი რელიგიური ცხოვრება ამ ძალებისგან არის ან ქილიკისაგანი, ან ბრძოლისაგანი. ბუნებრივია ეს პროცესი ჩვენ როგორც ამ დიდი სივრცის ნაწილი საქართველოშიც ვრცელდება. ჩვენ კი არა, მარკო რუბიომ ჯვარი რო დაიხატა შუბლზე მისი რწმენის შესაბამისად, მთელი მსოფლიოს მემარცხენე პრესა ლანძღვაგინებით გამოდიოდა, დაცინვით გამოდიოდა. და რა გასაკვირია, ჩვენთანაც აი ერთობა, ჯანსაღი პოზიცია და ჯვარის დანახვა აგიჟებს ამ ხალხს და წყობრიდან გამოყავთ. წყობრიდან გამოყავთ და დაინახეს, რომ ეკლესიაში პროცესები ჯანსაღად წავიდა. ის რომ პატრიარქის გარდაცვალება კი არ დააპირისპირა ხალხი, კი არ დააპირისპირა ეპისკოპოსები, არამედ ერთმანეთს ჩაახუტა. საპატრიარქოში უნდა გენახათ, აი როგორც სიამოვნებად ერთმანეთს რო აი ეს მე შემინდე. აი ესეთი დამოკიდებულება იყო ადამიან რიგში მდგომი ადამიანი ტაძარში რო შემოდიოდა ყველაზე ხშირად ალბათ თუ ვინმე ამას ათვლას გააკეთებს შემინდე და ეს ასეთი სიტყვები ისმოდა, ერთგულება ისმოდა, ერთიანობა ისმოდა. აი როგორც კი ეს დაინახეს, ამ ჯგუფებმა იგრძნეს საფრთხე, რომ მათი ადგილი აღარ დარჩება. მათზე მოთხოვნა აღარ იქნება და მოდი რა აი ეს როგორც სიკეთის ჩამდენის დანახვაზე ეშმაკი რო იწყებს რაღაცა ისეთ ქმედებებს, ყველა ჯურის ჩვენი არის თუ უცხო რა ამას უკვე მნიშვნელობა არ აქვს რა, იქ იმ ხალხს ეროვნება არ აქვს, კი ბატონო, აი როგორც ბოლშევიკები ეთნიკურობისგან დაცლილები იყვნენ. კი, ეროვნება არ აქვს და ნებისმიერი გამოვლინება ეროვნულობისა იყო ასე ვთქვათ დაიჯადი. და აგერ ნახევარი საქართველო უკლონისტების გამო დახვრიტეს, რას ვითხოვდა ის ხალხი, რომ ამიერკავკასიის ფედერაცია კი არ ყოფილიყო, არამედ საბჭოთა საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკა ყოფილი, ამაზე დახვრიტეს. ნუ მერე იძულებული გახდნენ ეს გაეკეთებინათ, იმიტომ რომ დაინახეს ხალხის დამოკიდებულება. და ასევე რომ დაინახეს დღევანდელ დღეს ხალხის დამოკიდებულება და დაინახეს კიდევ ერთი რამ, რომ ამდენი ტალახის როლის მიუხედავად, ამდენი ქვის როლის მიუხედავად, ამდენი დახარჯული თანხების მიუხედავად, ტელევიზიების ასეთი აგრესიული, ინტენსიური მუშაობის მიუხედავად, დაინახეს, რომ ეს ხალხი ცოტა სხვა ხალხია. რომელსაც გააჩინა, ამან გააჩინა იმედი. ანუ ჩვენ ჯერ კიდევ ფორმაში ვართ, რომ გენეტიკური კოდი არ შეცვლილა. შეიძლება ტანსაცმელი შევიცვალეთ, შეიძლება ლექსიკა შევიცვალეთ, შეიძლება ცოტა გაწუწკებულები ვართ რაღაცეებზე, შეიძლება არა ვართ ყველა ხმლის მქნეველი და რაღაცა. შეიძლება ეს ყველაფერი რა არის ასე და სიმართლე შეეფერებოდეს, მაგრამ კოდი ვერ შეცვალეს. გენეტიკური კოდი ვერ შეცვალეს. საქებარის მაქებლობაზე უარი არ ვთქვით რა. რომ ჩვენ მივედი და თვითონ ჩვენგანში ხო ის ხინჯი იყო, რაღაც ვერ გაუკეთეთ მის უწინდესობას. ვერ შევძელით სამაგიეროს თბილი სიტყვების თქმა, ვერ შევძელით მისი შრომის ღვაწლის, ლოცვის დაფასება, არა და ის ჩვენზე ზრუნავდა, ის ჩვენ გვეხმარებოდა, ყველანაირ ჩვენზე ლოცულობდა, ხელს ხო და ეს როგორ შევძელით, ამით მადლი ჩვენ დავიკელით. ჩვენ დავიკელით და აი ახლა რაღაცა გარკვეულწილად აი ამის განცდის გამო ძალიან ბევრი მივიდა, და კიდევ გააღვივა იმედი, რომ იქიდანაც მოგვეხმარება. რომ კიდევ ერთი მფარველი შეიძინა საქართველომ. კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, უფალთან ჩვენი შუამავალი შეიძინა საქართველოს და რა ვიცი, ახლა თუ შეიძლება დასაფლავებაზე ბედნიერი ერი უწოდოთ ჩვენ იმ ხალხს, აი ნამდვილად ვიყავით და არც ერთ შემთხვევაში იქ არავინ არ მისულა იმ გაგებით, ყველაზე მეტი რასაც უნდოდა ჩვენთვის ჩაენერგათ, რომ კერპია. თავის ყველამ რო ჩაიხედა თავის ცხოვრებაში და ყველამ რო დაინახა, რომ პირიქით კერპი კი არა, მოსამსახური, როგორც მაცხოვარი რო ეუნებოდა, ვისაც უნდა პირველი იყოს, ის იყოს მსახურიო. საბოლოო ჯამში ყველამ დავინახეთ, რომ მსახურია. რა, კი პირველია, მაგრამ მსახურია, სად არის კერპის ადგილი, ადამიანი 24 საათი ლოცვაშია, ნებისმიერი გაჭირვების დროს მასთან მიდიხარ, პირველი ისეგებება საქართველოს კი ნასროლ ტყვიას და აი ეს ყველაფერი რო გაცნობიერდა, ხა ჯერ 93 წლის კაცზე. ასეთი მტირალი, ჩვეულებრივი, ახლა თქვათ ბაბუა თუ არ არის, შეიძლება და იქაც კიდევ ცოტა სხვანაირად არის რა. და ამიტომ აი ეს იმდენად გულწრფელი იყო, რომ ეს არის ქართული კოდის გამოძახილი. ეს არის სწორედ ის, რომ აი ეს კოდი ჯერ კიდევ ჯანსაღია, ჯერ კიდევ შეუძლია, რომ ეღირსებაო ლაშარის გორზე შადგომა და აი რაღაცნაირად ქართველი ერი ალბათ გააცნობიერებს ამ პასუხისმგებლობას, რომ ჩვენ ვალში ვართ, ვალშია მის უწმიდების წინაშე, ვალში ვართ ილია ჭავჭავაძის წინაშე, ვალშია დიმიტრი ყიფიანის წინაშე, იქით აღარ წავალ, ვალში ვარ იმ თავდადებული ბიჭების წინაშე აფხაზეთში რომ სისხლი დაუარეს და ის აფხაზეთის დაბრუნება სწორედ ამ ვალს გაგვასტუმრებინებს, ვალში ვარ, ცხინვალში მიმდინარე პროცესზე, ბევრ რამესთან ვართ ვალში, თუნდაც ჩვენი გაუფრთხილებლობით დაღუპულებთან, სხვადასხვა სტიქიების და რაღაც მოვლენების დროს. ამიტომ ეს ვალი გასასტუმრებელი გვაქვს და მოუზომავი სიტყვებით გული ვატკინეთ ვიღაცას, გვერდზე მყოფს რო გული ვატკინეთ, ამიტომ იმედია, რომ ეს ყველაფერი ამ 40 დღის განმავლობაში ჩვენ დაგვაფიქრებს და აი აღდგომას შეხვდებით კიდევ უფრო თავაწეულები და კიდევ უფრო ერთმანეთის მიმართ მოსიყვარულენი. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ჩემ და ძალიან სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა და უნდა დაგემშვიდობოთ, უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელსა და მსმენელს. მე გემშვიდობები და ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 14 საათზე და 10 წუთზე ნახვამდის. პოლიტიკა, საზოგადოება, ეკონომიკა.